მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავთ გიორგი გადელია და დღეს დაგიბრუნდით ძალიან ლამაზი ქართული სიმღერით. დღეს მინდა გასწავლოთ სიმღერა ავადა ვარავა და ქართული ხმების ვერსია. მაშ ესე დავიწყოთ. პირველი აკორდი გვაქვს მი მინორი. მეორე ლათში მეოთხე და მეხუთე სიმი და უკრავთ მეექვსე, მერე სამი სიმი, ესეთ არპეჯიოს ვაკეთებთ. ნახეთ. მესამე, მეორე, პირველი, ნახეთ. მერე მეოთხე ბანს ვცვლით. მერე მესამე და მეორე, პირველი და მეორე ერთად, მესამე ცალკე. მესამე ბოლოში ცალკე. და იწყება ესე. ავადა ვარ, ავადა. მერე მი სეპტი. ეს ორი სიმი ხო გვაქვს აღებული უკვე მი მინორი. პირველ ლათში ვამატებთ მესამე სიმს და მეორე ლათში მეორე, მესამე ლათში მეორე სიმს და ისევ მოდი სანახავადა. ნახეთ. ავადა ვარ, ავადა. მოდი სანახავადა. მერე ლა მინორი შავ თვალებავ. პირველ ლათში მეორე სიმი, მეორეში მესამე და მეოთხე. შავ თვალებავ. მერე ρε მაჟორი, შენი ჭირი. ეს არის მეორე ლათში პირველი და მესამე, მესამე ლათში მეორე. მეოთხედან. შენი ჭირი. ნახეთ, შენი ჭირი მე. სოლ მაჟორი, მეორე ლათში მეხუთე სიმი, მესამეში მეექვსე, მეორე და პირველი. მე. და მერე ისევ მი სეპტი. ნახეთ რა გამოვიდა. ავადა ვარ, ავადა, მოდი სანახავადა, შავ თვალებავ შენი ჭირი მე. მერე ლა მინორი, თუ არ მოხვალ მოკვდები. ესე იგი ლა მინორი უკვე ვთქვით, ვიცით რა ლა მინორი როგორ ავიღოთ. ეხლა სი სეპტი, ანუ სი მაჟორული სეპტი. პირველ ლათში მეოთხე სიმი საჩვენებელი თითით, მეორეში მეხუთე, მესამე და პირველი. მეხუთედან ვაჟღერებთ. ნახეთ. თუ არ მოხვალ მოვკვდები, მი მინორი, დავრჩები პირშავადა. დო მაჟორი პირველ ლათში მეორე სიმი, მეორეში მეოთხე და მეხუთე, მესამეში მეხუთე. ნახეთ. თუ არ მოხვალ მოვკვდები, მი მინორი, დავრჩები პირშავადა. ლა მინორი, ჭირი მე, მერე სი სეპტი ისევ, შენი ჭირი მე. მი მინორი და მაჟორდება აქ სეპტი. მერე ლა მინორი, თუ არ მოხვალ მოვკვდები, რე მაჟორი, დავრჩები პირშავადა. დო მაჟორი, მე ლა მინორი, ჭირი მე, მერე სი სეპტი, შენი ჭირი მე. ეხა თავიდან ნახეთ. დავაკვირდით მარჯვენა ხელსაც. ავადა ვარ, ავადა, მოდი სანახავად, ნახეთ, მოდი სანახავადა, შავ თვალებავ შენი ჭირი მე. თუ არ მოხვალ მოვკვდები, დავრჩები პირშავადა, ჭირი მე, შენი ჭირი მე. თუ არ მოხვალ მოვკვდები, დავრჩები პირშავადა, ჭირი მე, შენი ჭირი მე. სულ ეს არის მეტი ისეთი სირთულე და ცვლილება არა გვაქვს, მხოლოდ ეს აკორდებია. გამოიწერეთ ჩემი არხი, გააქტიურეთ ზარის ღილაკი და დაწერეთ ხელონანი. მომავალ შეხვედრამდე.